სერაბიმნი, ექვსფრთიანნი და ცეცხლოვანნი ყველაზე ახლოს არიან ყოვლადწმიდა სამებასთან. ისინი ღმერთისადმი სიყვარულით არიან ანთებულნი და მთხოვნელებსაც ანიჭებენ შემოქმედისადმი ამგვარ სიყვარულს. ქერუბიმნი, სერაბიმთა შემდეგ უფლის წინაშე მრავალთვალიანი ქერუბიმნი დგანან. მათი სახელი ნიშნავს სიბრძნის, განათლების გადმოღვრას. რამეთუ სწორედ მათი დახმარებით გადმოევლინება მორწმუნეებს სიბრძნე და განათლება ჭეშმარიტი ღვთის შემეცნებისათვის. საყდარნი, ქერუბიმთა შემდეგ დგანან მათი მსახურებისთვის ბოძებული მადლის მიერ ღმერთშემოსილი საყდარნი, რომელნიც საიდუმლოდ და მიუწვდომლად ატარებენ თავის თავში ღმერთს. ისინი ღმერთის მართმსაჯულებას ემსახურებიან. უფლებანი, ანგელოსთა სხვა წოდებებზე მეუფებენ. ისინი ასწავლიან ბრძნულ განგებულებას ღმერთის მიერ დადგენილ ხელმწიფეებს. ისინი ასწავლიან გრძნობათა დაოკებას, ცოდვიანი სურვილების დათრგუნვას, ხორცის დაქვემდებარებას სულისადმი, საკუთარი ნების უარყოფას და საცთურთა დაძლევას. ძალნი ღვთის ნების აღმსრულებელნი არიან. ისინი აღასრულებენ სასწაულებს და საკვირელთ მოქმედებისა და წინასწარ ჭვრეტის მადლს გარდმოულენენ ღვთის მოყვარულებს. ძალნი შეეწევიან მორწმუნეებს მორჩილებად აღსრულებაში, განამტკიცებენ მათ მოთმინებაში, ანიჭებენ სულიერ სიმტკიცესა და სიმხნევეს. ხელმწიფებანი, მათ მინიჭებული აქვთ ძალა ეშმაკთა დათრგუნვისა. ისინი იცავენ ადამიანებს ეშმაკთა ცდუნებისაგან, განამტკიცებენ მოსაგრეებს, იცავენ მათ განსაცდელებისაგან, შეეწევიან ადამიანებს ბოროტი გულის ზრახვების წინააღმდეგ ბრძოლაში. მთავრობანი, ისინი უდაბლეს ანგელოსთა ზედა მთავრობენ და ღვთაებრივ ბრძანებათ აღსასრულებლად მიმართავენ მათ. მათ დაკისრებული აქვთ სამყაროს წარმართვა, ქვეყნების, ერებისა და ტომების დაცვა. მთავრობანი ასწავლიან ადამიანებს ყველას მიაგონ შესაფერი პატივი წოდების და მიხედვით და აგრეთვე ასწავლიან ყველა მთავარს მოვალეობა აღასრულონ ღვთისადიდებლად და მოყვასი სასარგებლოდ. მთავარ ანგელოზნი, ისინი ადამიანებს უმხელენ სარწმუნოებრივ საიდუმლოებებს, წინასწარ მეტყველებისა და ღვთის ნების გულისხმის ყოფას, განამტკიცებენ ადამიანებს წმინდა მართმადიდებელ სარწმუნოებაში და წმინდა სახარების მადლით განანათლებენ მათ გონებას. ანგელოზნი ყველაზე ახლოს არიან ადამიანებთან. ისინი ამცნებენ მათ ღვთის ნებას და სათნო და წმიდა ცხოვრებისათვის დამოზღურავენ მათ. ისინი მფარველობენ და იცავენ მორწმუნეებს, აღადგენენ ცოდვით დაცემულებს, არასოდეს არ მიგვატოვებენ ჩვენ განსაცდელში და ყოველთვის მზად არიან ჩვენი დახმარებისათვის, თუ კი ამას ჩვენ მოვისურვებთ და ვთხოვთ მათ და უფალს. ყველა ზემოთ აღწერილი ეს წოდებანი ატარებენ საერთო სახელს ანგელოზებისა, რაც მათი მსახურების არსიდან გამომდინარეობს.